საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო ქართული ფარმაცევტული ბაზრის ახალ ანგარიშს აქვეყნებს. ანგარიში რამდენიმე მნიშვნელოვანი საკითხია ხაზგასმული. კვლევის მიხედვით საქართველოს ფარმაცევტულ ბაზარზე კომპანიები PSP, Aversi და GPC დომინირებენ, რომლებიც იმპორტის საცალო ვაჭრობის, დისტრიბუციისა და წარმოების სექტორს აკონტროლებენ. კვლევის ავტორების განცხადებით, მიუხედავად იმისა, რომ აღნიშნულმა კომპანიებმა ფარმაცევტული სექტორის განვითარებაში მნიშვნელოვანი როლი შეასრულეს, მათმა დომინირება მედიკამენტებზე მაღალი ფასმანამატი გამოიწვია. ჩვენ დღეს ფარმაცევტულ ბაზარზე ყავს რამოდენიმე მოთამაშე, ეს არის Aversi, PSP და GPC და იმის გამო, რომ მათ აქვთ ყველაზე დიდი წილი ამ ბაზრის, მათ შეუძლიათ გავლენა მოახდინონ ზოგადად ფასზე და რეალურად ის ფასნამატი, რომელიც არსებობს დღეს სხვადასხვა მედიკამენტებზე, არის ძალიან მაღალი და ზოგ შემთხვევაში ევროპის სახელმწიფოებზე მაღალიც კი. ვერ ხვდები რატო გაკეთდა ესეთი არასწორი კვლევა, თუმცა თავისთავად ცხადია, რომ არც ერთ უცხოურ ორგანიზაციას არაცხობს ქვეყანაში ადგილობრივი წარმოების განვითარება, ვინაიდან ეს ხელს უშლის უცხოური პროდუქციის, ამ შემთხვევაში მედიკამენტების რეალიზაციას.